ახალი ფორმატი თუ მასპინძლებს და მონაწილეებს შესაძლებლობა მიეცემათ პირისპირ შეხვდნენ დამსაქმებლებს, გაეცნონ რეგიონის წამყვან კომპანიებს და იპოვონ საკუთარი ადგილი შრომის ბაზარზე. რა მიზანი აქვს ღონისძიებას, როგორ იქნება წლევანდელი ფორუმის ფორმატი და რა შესაძლებლობას აძლევს ის ახალგაზრდებს სტუმართან ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან გიორგი საკარიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. დასაქმების ნაწილი და დასაქმების ფორუმები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია თქვენი უწყების, თუმცა რამდენად შედეგიანია, რამდენად რეალურ შედეგამდე მივდივართ აი ამ ტიპის ფორუმებით, ესაა საინტერესო ბუნებრივია, თუმცა თავდაპირველად მინდა რომ ბათუმში გასამართ ფორუმზე გვითხრათ, რა ფორმატის არის, რა ტიპის იქნება, რამდენად მე აღნიშნე კიდეც რომ გაცილებით სხვა ფორმატია მასშტაბურობის თვალსაზრისით, რა ასცენს მას ამ მასშტაბურობას და რამდენად შედეგზე ორიენტირებული იქნება ეს ფორუმი. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და მადლობა რომ დაინტერესდით ამ საკმაოდ მნიშვნელოვანი თემით. ერთგვარ ტრადიციად ჩამოყალიბდა ჩვენში ბათუმის დასაქმების ფორუმის გამართვა, უკვე მე-6-ით იმართება ფორუმი ბათუმში. ეს ფორუმი ფაქტიურად ემთხვევა საზღვაო სეზონის დასაწყისს და ამიტომაც არის ერთიორად მნიშვნელოვანი. ამ ფორუმზე ჩვენთან მოდიან ხოლმე უმეტესწილად ის ადამიანები, რომლებსაც სეზონური სამუშაო აინტერესებთ, არა მხოლოდ რა თქმა უნდა, მაგრამ დიდწილად სეზონური სამუშაო იმისთვის, რომ შემოსავალი მიიღონ სეზონურად ადამიანებმა, ბევრი არის დაინტერესებული, როგორც ადგილობრივი, ისე ბათუმში ჩასული, საქართველოს სხვა კუთხეებიდან, დედაქალაქიდან და სხვადასხვა კუთხეებიდან, მიმდებარე მუნიციპალიტეტებიდან და ეს ერთიორად ზრდის ბათუმის დასაქმების ფორუმისადმი ინტერესს ამ ადამიანებში. განსაკუთრებით ახალგაზრდები, სტუდენტები და მე ვფიქრობ ეს ძალიან კარგი საშუალებაა დამატებითი შემოსავლის მიღების ძალიან ბევრი მიმართულებით და მინდა გითხრათ რომ წელს 80-ზე მეტი კომპანია იქნება წარმოდგენილი. ხო, ეს უნდა მეკითხა, ნუ რამდენად მასშტაბურია თავად კომპანიების მონაწილეობა პროექტში. 80 უპრეცედენტო რაოდენობა არის, ნელ-ნელა იზრდებოდა წლიდან წლამდე, რა თქმა უნდა, მონაწილე კომპანიების რაოდენობა 80-ზე მეტი კომპანია იქნება წარმოდგენილი, 2000-ზე მეტი სამუშაო ადგილი იქნება წარმოდგენილი ამ ფორუმზე და მე ვფიქრობ სურველიც, როგორც პირველ გამოხმაურებასაც ვაკვირდებით, ძალიან ბევრი იქნება სურველი. წელს შევცვალეთ ფორმატი, ღია სივრცეში მოეწყობა, ამისთვის დიდი მადლობა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტს, მათ სივრცეში გარეთ ეზოში მოეწყობა და ეს სტუდენტებს ჩართულობის მეტ საშუალებას მიცემს, ბუნებრივია და იქნება საკმაოდ მოხდენილად წარმოდგენილი ყველაფერი, ხელმისაწვდომი გარემო იქნება, ფართო სივრცე იქნება და ამ დროს ყოველ დეტალს აქვს მნიშვნელობა და გაგვიმართლა ამინდი იქნება კარგი, იქნება მზე კაშკაშა და დარწმუნებული ვარ რომ ის ადამიანები, რომლებიც ფორუმზე მობრძანდებიან, ასევე ნათლად დაინახავენ თავიანთ მომავალს. არა მხოლოდ მოკლევადიან პერიოდში, არამედ გრძელვადიანი ხანგრძლივი სახელშეკრულებო ურთიერთობებით ხშირად ჩამოყალიბებულა, განსაკუთრებით ბათუმის დასაქმების ფორუმზე და ახლაც ეს არ იქნება გარწმუნებთ გამონაკლისი, იქნება ბევრი გრძელვადიანი კონტრაქტიც გაფორმებული და ზოგადად ხო ეს ერთგვარი დამაკავშირებელი ხიდია დასაქმების მაძიებელსა და თქვათ კომპანიას შორის, დასაქმებელს შორის და აქ არის მთავარი ჩვენი დანიშნულება დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოსი, რომ აი რაც შეიძლება დავამოკლოთ ეს მისასვლელი გზები კომპანიებსა და ადამიანებს შორის და მარტივად მოკვლევადი იყოს ის ვაკანსიები, რომელიც არა მხოლოდ ამ ფორუმზეა წარმოდგენილი, არამედ ქვეყანაშია წარმოდგენილი. ჩვენ რესურსებზე ათასობით ვაკანსია არის რეგისტრირებული და ეს ჩვენი ყოველდღიურობაა, რომ ადამიანებს დავეხმაროთ, რომ გზა გაიკვლიონ იმისთვის, რომ სწრაფად, ხარისხიანად და ღირსეულად მოიძიონ დასაქმების საშუალება, დასაქმება, სამუშაოს მაძიებლები ბევრი ყავს ქვეყანაში, რა თქმა უნდა და ამგვარი ფორუმები, მათ შორის
მასობრივი გასაუბრებები, ეს ორი მიმართულება არის აქტიური საზოგადოებასთან და სამუშაოს მაძიებლებთან ურთიერთობისა, ეს ორი აქტიური ფორმა გამოვიყენოთ და ბათუმის დასაქმების ფორუმი, რომელიც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოსი, აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს და რა თქმა უნდა შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხელშეწყობით და მეშვეობით იმართება უკვე წლიდან წლამდე და წლიდან წლამდე რა თქმა უნდა ხარისხიც უფრო იზრდება და ფართოვდება კომპანიების გეოგრაფიაც რა თქმა უნდა. არა მხოლოდ აჭარაში დასაქმებული კომპანიები, ის კომპანიები რომელიც იქ ადგილზე ეწევიან ბიზნესს, არამედ უამრავი სხვა კომპანიაც ყავს ხოლმე წარმოდგენილი დედაქალაქიდან და საქართველოს სხვა რეგიონებიდან. ძირითადად რომელი სფეროდან არიან, რადგან საზღვაო სეზონი ახსენეთ, მე ჩემი წარმოდგენით ალბათ ძირითადად სასტუმრო და ტურისტული მიმართულებაა, რომელიც ამ პერიოდისთვის შავი ზღვისპირეთში განსაკუთრებულად აქტუალურია, თუ მთლიანობაში სხვადასხვა სპექტრია წარმოდგენილი კომპანიების. არის ძალიან ფართო თვალსაჩინო ამ გადმოსახედიდან. ეხლა რაც გვაქვს პირველადი მონაცემები არის სამშენებლო სფერო, მიმართულება, სადაზღვეო, სამედიცინო, ну რაც თქვენ აღნიშნეთ სარესტორნო, რა თქმა უნდა, მომსახურეობის სფერო, უამრავი მიმართულება მომსახურეობის სფეროში და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია. რაც უფრო გაფართოვდება, ხო, რაც უფრო გაფართოვდება ეს წრე კომპანიებისა, მით უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა. იმის გათვალისწინებით, რომ ეს უნივერსიტეტის ეზოში კეთდება, ეს ღონისძიება, ალბათ მეტი საშუალება ექნება სტუდენტებს მათ შორის და დარწმუნებული ვარ მეტი ინფორმაციას. მაგრამ წლიდან წლამდე სტატისტიკა რასაჩვენებს, რამდენად აქტიურები არიან სტუდენტები, აი ესეთი მოკლევადიანი დავუშვათ სამუშაოს მოძიების კუთხით განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში შეუძლიათ მათ დასაქმება. მადლობა ამ კითხვისთვის. ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რომ ბათუმის ფორუმი ერთგვარი გამხსნელი ღონისძიება იყოს თუ შეიძლება ასე ითქვას ამ მიმართულებით, დასაქმების მიმართულებით და გვინდა ხოლმე აი მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისს დავამტყუიოთ ეს დიდი გრანდიოზული ღონისძიება ჩვენ სფეროში გამართული და ეს ერთგვარ ტრადიციად ჩამოყალიბდა. ზოგჯერ ამინდი ხელს არ გვიწყობს, მაგრამ გადავწყვიტეთ რომ გარეთ გაგვეკეთებინა ეს ყველაფერი ღია სივრცეში. არის ბათუმში იმის საშუალება რომ დახურულ სივრცეშიც ჩატარდეს, მაგალითად წინა წელს ასე ჩატარდა ერთ-ერთ სასტუმროში და იქაც საკმაოდ დიდი მასშტაბის ღონისძიება იყო, მაგრამ ახლა ჩავთვალეთ საჭიროდ ჩვენ აჭარო კოლეგებთან მოთათბირებით, რა თქმა უნდა, მათთან გავიარეთ ეს კონსულტაცია ბუნებრივია, ადგილობრივმა უფრო იცის სპეციფიკა იქაურობის და იქაური დასაქმების ბაზრის, რომ მოდით გავრისკოთ და გარეთ გავიტანოთ ეს ღონისძიება, ბევრად უფრო სახალისოც იქნება და ბევრად უფრო საინტერესო იქნება, მათ შორის პირველ რიგში იმ ხალხისთვის, ვისაც თქვენ ახლა საუბრობთ, ახალგაზრდებისთვის და იცით რომ ბევრი სწორედ აი ტურისტულ სეზონზე დროებითი დასაქმებისთვის დედაქალაქიდან ჩადის ბათუმში და იქ იქნება უამრავი კომპანია წარმოდგენილი, რომლებიც სარესტორნო ბიზნესით არიან დაკავებულები, სასტუმრო ბიზნესით და არა მხოლოდ იცით. წინასწარი დარეგისტრირება ჭირდებათ ახალგაზრდებს თუ იქ შეუძლიათ მოვიდნენ და პირობითად წინასწარი დარეგისტრირება არავის არ ჭირდება, გარდა კომპანიებისა, რა თქმა უნდა, კომპანია უნდა დარეგისტრირდეს, რომ განვათავსოთ იქ სივრცე მოუწყოთ კომფორტული იმისთვის, რომ თავისი ბანერი განათავსოს და კომფორტულად იგრძნოს თავი ამ დიდ სივრცეში და დანარჩენი ნებისმიერი ასაკის ადამიანი შეუძლია თავისუფლად მობრძანდეს, გაეცნოს ავაკანსიებს. ჩვენი სპეციალისტები, აჭარის დასაქმების ხელშეწყობის სააგენტოს თანამშრომლები, რა თქმა უნდა, ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ გამარტივდეს ურთიერთობა და კონტაქტი სამუშაოს მაძიებელსა და დამსაქმებელს შორის. კი ბატონო, სხვა თქვენ ახსენეთ, რომ რეალურად დასაქმების ნაწილში ამ ფორუმით იხსნება ხოლმე წლის ერთგვარად ღონისძიებები, სხვა რა ტიპის ფორუმები ან ღონისძიებები იგეგმება ამ ნაწილში, იმიტომ რომ დასაქმების მიმართულება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი ადამიანი დასაქმდეს, მათ შორის ამ სახელმწიფო პროგრამების საშუალებით. გეტყვით, რას ვამჩნევ მე პირადად და რა ტენდენციები იკვეთება. ნელ-ნელა ტვირთი დედაქალაქიდან გადადის რეგიონებისკენ და ეს არის ძალიან კარგი. ანუ ჩვენ ამ გეოგრაფიას ვაფართოვებთ. აი მაგალითად მიხარია რომ სამცხე-ჯავახეთში, ახალციხეში და ძალიან
საინტერესო, ჩვენთვის საინტერესო, მრავალმხრივად საინტერესო ჩვენი ქვეყნის რეგიონში ბევრი ახალი სიახლეა. და გვინდა ეს წავახალისოთ და ახალციხეში აი შევეცადოთ და პირველად ჩავატაროთ დასაქმების ფორუმი, დიდი ფორუმი, ამისთვის ჩვენ ძალისხმევას არ დავიშურებთ და გვინდა რომ წელსვია დაგეგმილი კი რა პერიოდის ზაფხულში ჩავატარებთ აუცილებლად ივლის-აგვისტოში და ასევე გვინდა ჩავატაროთ სვანეთში, მესტიაში უკვე დამსაქმებლების ერთგვარი ფორუმი, სადაც დამსაქმებლები იქნებიან წარმოდგენილები, რომლებიც აქტიურ ბიზნესს ეწევიან სვანეთში და იცით რომ აქაც საკმაოდ საინტერესოდ არიან წარმოდგენილები არა მხოლოდ სარესტორნო და სასტუმრო ბიზნესები და გვინდა მათთან ასევე შეხვედრა ჩავატაროთ, სადაც მოწვეული იქნება ყველა ის ბიზნეს ოპერატორი, მეწარმე, რომელიც მუშაობს ამ ასევე ჩვენთვის ძალიან ძვირფას და საინტერესო რეგიონში. ისე რომ გვინდა რომ ეს ყველაფერი ნელ-ნელა გავიტანოთ დედაქალაქიდან რეგიონებში და იქ ვიპოვოთ საინტერესო ადამიანები, იქ ვიპოვოთ საინტერესო პროფესიები, საინტერესო ბიზნესები, დავაკავშიროთ ადამიანები ერთმანეთთან. სწორედ ამიტომ ჩვენ ფაქტიურად დავასრულეთ საქართველოში რეგიონალური ოფისების, სერვის ცენტრების, ეგრეთ წოდებული დასაქმების სააგენტოს ნაწილი. დიახ, ბოლო სერვის ცენტრი გავხსენეთ მცხეთაში და ახლობით 1 თვის უკან და ამით დავასრულეთ საქართველოში სერვის ცენტრების გახსნა და იქ მობილური ჯგუფები, შესაბამისი ტექნიკით აღჭურვილი ავტოსატრანსპორტო საშუალებებს გულისხმობ პირველ რიგში გვინდა რომ მთლიანად მოვიცვათ რაიონები ამ კონკრეტულ შემთხვევაში სქემა როგორია მაგალითად შეუძლია მოქალაქეს მოვიდეს და იკითხოს დასაქმების სააგენტოს დავშად ბაზაში არის თუ არა რაიმე ვაკანსია ანუ სქემა როგორია ყველა მუნიციპალიტეტში სოციალური მომსახურებების ცენტრში არის წარმოდგენილი ჩვენი თანამშრომელი, მაგალითად კონკრეტულად რა ვიღოთ მცხეთა-თიანეთი, თიანეთშიც იქნება, ყაზბეგში, დუშეთში და რა თქმა უნდა მცხეთაში. შეუძლიათ იქვე მიბრძანდნენ, იქვე მოხდება კონსულტირება, პროფილირება, შემდეგ ეს CV ეგრეთ წოდებული გადმოიგზავნება რა თქმა უნდა სისტემაში, აისახება უკვე ჩვენ საერთო სისტემაში, უკვე თბილისში, მცხეთაში, რეგიონალურ სერვის ცენტრში ადამიანები ჩაერთვებიან იმისთვის რომ ეს კონკრეტული მოქალაქე დააკვალიანონ, დააკავშირონ უკვე კონკრეტულ ცოცხალ სამუშაო ადგილთან, ბიზნესთან და ესე არის ეს ყველაფერი ესე აკინძული. ეხლა საინტერესოა, თვითონ კომპანიები რამდენად ბევრია ამ სიაში, ამ ბაზაში, რომელიც სახელმწიფოს გაგაჩნიათ და რამდენად აქტიურობენ, რომ ამ მიმართულებით დავუშვათ აი ამ ბაზაში, რომელიც გაქვთ, იქ იყვნენ წარმოდგენილები. კომპანია ბევრია, ათასობით კომპანია არის ბაზაში რეგისტრირებული და სიმართლე გითხრათ, მე უფრო მეტ აქტიურობას ვითხოვ და წარმომიდგენია რომ ხო და იცით რა არის ერთგვარი დობა უნდა გაჩნდეს ხვდებით აი წყალგაუვალი დობა ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მიმართ სააგენტოს მიმართ სააგენტო ხო ახალგაზრდაა ფაქტიურად სულ რაღაცა 2-3 წელია რაც მუშაობს ესე აქტიურად დასაქმების ბაზარზე მანამდე ეს საკმაოდ ძლავრი ინსტრუმენტი სახელმწიფოს ხელში სამინისტროს ხელში ჯანდაცვის სამინისტროს გულისხმობ არ ყოფილა. სააგენტო შეიქმნა 20 წლის დასასრულს და გვემთხვა უძიმესი პერიოდი კოვიდის და სადღაც 23-24 წლების მიჯნაზე დავიწყეთ ჩვენ აქტიურად ოპერირება ამ მიმართულებით და აი კონცენტრირდით კონკრეტული პროგრამების აქტიურ დამკვიდრებაზე და განხორციელებაზე. და ფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო მომავალი აქვს ამ სააგენტოს. რა თქმა უნდა ბიზნესთან უაქტიურესი თანამშრომლობის გარეშე ჩვენ შორს ვერ წავალთ, მათ უნდა მოგვაწოდონ ეს ადგილები, თორემ ასე საქართველოს პრემიერ-მინისტრიც აცხადებს წლიდან წლამდე სტაჟირების პროგრამას და ეს არის სხვათაშორის ფანტასტიკური შესაძლებლობა ახალგაზრდა ადამიანებისთვის. სახელმწიფო სტრუქტურებში. კი ბატონო, მარტო ჩვენ ჯანდაცვის სისტემაში 1000 ადამიანი მოვიძიეთ ესეთი პრემიერის სტაჟირების პროგრამით მობრძანებული ჩვენთან და თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენ სააგენტოშიც აი მიგრაციის, შრომითი მიგრაციის მიმართულებით
მიუხედავად ძალიან ბევრი სხვათა შორის პერსპექტიული ადამიანი გამოჩნდა და ავიყვანეთ ახალგაზრდა ფაქტიურად სტუდენტური მერხიდან მოსული საჯარო სამსახურში აი ამ სტაჟირების პროგრამის მეშვეობით 10-ზე მეტი ადამიანი გვყავს ესეთი ახლა ჩვენ უკვე დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო აგენტოში რომლებიც აი ამ სტაჟირების პროგრამით იყვნენ მოსული მაგრამ ეს ერთი მიმართულება რაშიც სახელმწიფო ძალას და ენერგიას არ იშურებს მაგრამ მეორე არის ბიზნესა აქ წამყვანი როლი ხვდებით ამიტომ უნდა გვენდონ ადამიანები უნდა მოვიდნენ ჩვენთან დაგვიკავშირდნენ ეხლა ეს ყველაფერი ვირტუალურ სამყაროში ხდება ხო ხვდებით ფიზიკურ მოსვლას კი არ ვითხოვი ვინმესგან გამოგვეხმაურეთ ჩვენო კოლეგებო ძმებო და დებო და მინდა დაგარწმუნოთ რომ უამრავ საინტერესო ადამიანს რა თქმა უნდა მოგაწვით და იქნებ ერთად როგორმე მიეხედოს ამ პრობლემას რასაც ზოგადად უმუშევრობა ყויה ამ ქვეყანაში და ჩვენი საუბრის ბოლოს სამწუხაროდ დრო აღარ მაქვს თუმცა ვერ გაგიშვებთ ისე რომ ეს არ კითხოთ ცოტა ხნის როდესაც თქვენ იმყოფებოდით ამ ეთერში ჩვენ ვსაუბრობდით იმ ახალ რეგულაციებზე რომელიც შრომით მიგრაციასთან დაკავშირებით სახელმწიფო მიიღო და შეუძლებელია ამ ნაწილში არ ვთქვათ რომ ეს იყო აუცილებლად გასაკეთებელი თუმცა რამდენად შედეგიანია მესმის რომ ძალიან ცოტა დროა ჯერ გასული და მარტიდან ამ დრომდე ხო მაინც ასე ჟურნალისტები ალბათ ჩქარობთ ამ მიმართულებით თუმცა ყველას აქვს მაინც კითხვა ამ ნაწილში ჩვენ კლავაც ვხედავთ პირობითად უცხო ქვეყნის მოქალაქეს ეს იქნება კურიერის და კურიერა თუ მათ შორის თუნდაც ტაქსის მძღოლად. ამიტომ საინტერესოა როგორი სურათია, რა ჩანს ყოველ შემთხვევაში. კი ბატონო, ერთი მინდა გითხრათ რომ რეფორმა ნამდვილად შედგა და მეორე რაც ფიქრობ აუცილებლად გასაზიარებელია და ამ სიმართლის თვალები უნდა გაუსწოროთ. ეს არის ცოცხალი პროცესი, რომელიც ეხება ძალიან ბევრ ადამიანს. აკაურსაც და უცხოელსაც, რომელიც სამუშაოს ეძებს საქართველოში. ამიტომ ჩვენ ფაქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში ვაკვირდებით ამ პროცესის მიმდინარეობას. 26,000 უცხოელი არის უკვე სისტემაში დარეგისტრირებული. ეს არ არის პატარა ციფრი სამთოში. ფაქტიურად არასრულ სამთოში 26,000 უცხოელი ვიცით რატომ არის საქართველოში სად არის საქართველოში, როგორ არის საქართველოში და რას აკეთებს საქართველოში. ეს აქამდე მინდა გითხრათ, ჩვენ ფაქტობრივად არ ვიცოდით. ესენი არიან უმეტესწილად აი 95% ახალი ადამიანები ჩვენი სისტემისთვის. თქვენ იცით რომ წინა რეგულაციებით მოქმედებდა გარკვეული რეგისტრაციის ვალდებულება 1 მარტამდე სანამდე ახალი კანონმდებლობა ძალაში შევიდოდა ჩვენ ყავდა ასეთი 62,000 უცხო ქვეყნის მოქალაქე იურიდიული პირების მიერ სავალდებულოდ დარეგისტრირებული ჩვენთან სისტემაში მაგრამ ახლა ვიზეთ საუბრობ აი 26,000 ახალ ადამიანზე. ეს ადამიანები უმეტესწილად არიან თვით დასაქმებული უცხო ქვეყნის მოქალაქეები. ანუ სისტემისთვის ახალი ადამიანები არიან. ახლა უკვე უნდა მოვიდნენ სისტემაში აი ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ დარეგისტრირებული ყავდა, მათი პერერეგისტრაცია უნდა მოხდეს ერთგვარად და ამ 26,000 აი 62,000-ს უნდა დაემატოს და კიდევ სხვა ადამიანი, რომელიც ლამობს ან ფიქრობს საქართველოს შემოვიდეს და აქ დასაქმდეს. 15 აპრილს ფაქტიურად ერთი თვის უკან ჩვენ გარკვეული ცვლილებები შევიტანეთ კანონმდებლობაში გარკვეული კატეგორიებისთვის დასაქმებული უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის საქართველოში გავამარტივეთ დასაქმება და გვინდა რომ აი დადგენილებას მიიღებს თავრობა კანონი შესულია ძალაში და აი დადგენილება დღე-დღეზე შევა ძალაში მას საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხელს მოაწერს მოკლევადიანი დასაქმების დეფინიციაც გავაჩინოთ და 4 თვით ვინ შემოა საქართველოში ის აღარ მოვიდეს სისტემაში და მარტივად დასაქმდეს საქართველოს შრომით ბაზარზე და ასევე გვინდა საგამონაკლისო რამდენიმე მნიშვნელოვანი ელემენტი გავაჩინოთ აი მაგალითად ხელოვნების დარგში სპორტის სფეროში დასაქმებული ადამიანებისა რომლებსაც ასევე სავალდებულო წესად არ დაუმკვიდრებთ იმას რომ მოვიდნენ და სისტემაში დაგვირეგისტრირდნენ ისე რომ ეს არის ცოცხალი პროცესი დაგესესხებით და
ვიტყვი რომ ჯერ საკმაოდ მოკლე პერიოდია გასული, სადღაც წლის ბოლოსთვის ჩვენ უკვე რაღაც სურათი გვექნება საერთოდ. უფრო მეტად შეგვეძლება კი და ტენდენციები უკვე ხილული იქნება. რაც შეეხება იმ უცხოელებს, ვინც ჯერჯერობით იმ ნულოვან კოტებში არიან დასაქმებულები, მათი გამოვლენა შრომის ინსპექციის დაჯარიმება არის პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეროგატივა და რა თქმა უნდა შრომის ინსპექციისა, სადაც ახლა მუშაობთ იმ სამმართველოს ჩამოყალიბებაზე, რომელიც ამ მიმართულებით იაქტიურებს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ბიზნეს პარტნიორის ეთერში გია ცაგარეიშვილი საუბრობდა.